ამერიკის სავაჭრო პალატის აღმასრულებელი დირექტორი ჯორჯ ველტონი იქნება დღეს ჩემი პირველი სტუმარი, რომელიც დეტალურად აგვიხსნის ამერიკის სავაჭრო პალატის ინიციატივას და იმასაც თუ რა საჭიროებას უპასუხებს დღეს შუა დერეფნის კონკურენტუნარიანობის ნაწილში კერძო სექტორის უფრო აქტიური ჩართულობა. ჩვენ საუბარს სინქრონულად გადათარგმნის AmG ჯორჯია. დიდი მადლობა მათ საქმიანი თანამშრომლობისთვის. George Welton შემომიერთა სტუდიაში, Mr. Welton. Thank you for being with us and taking our questions. What is AmCham's initiative about setting up business working group that will be dealing with some issues that are connected with the legal corridor in which ways could the private sector contribute to this process? Well, thank you very much for having me. Most appreciated to talk about this very important issue. Before we get onto the middle corridor, though, I do really want to congratulate the Georgian people, the team, everybody involved for the fantastic result last night. I'm sure there are very few people watching the show today whose principal concern is the middle corridor. Hopefully that will be our concern moving forward, but right now everyone is appropriately obsessed with the great result. So congrats on that. So you have been cheering hard. Yes, absolutely. So in answer to your question, just to start by being clear, I mean, the American Chamber of Commerce brought this issue forward as part of the Investor Council, and obviously the Investor Council represents this wide range of business associations, the international financial institutions, the World Bank, EBRD, and others, and of course all the partners amongst the Georgian government. And it's a great platform for bringing people together precisely because it brings a great deal of expertise and knowledge on the ground, expertული ცოდნის გაზიარების საშუალებას კერძო სექტორისთვის და ასევე ტექნიკური ცოდნის გაზიარების საშუალებას გვაძლევს მთავრობისთვის. და რატომ წამოვჭერით ეს? რა თქმა უნდა, ყველა ბიზნეს ასოციაციისთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მისესი ის არის, რომ თუ საქართველოს ახლა შევხედავთ ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით და განვიხილავთ მომდევნო 10-20 წელს ორი რამ არის გამოკვეთილი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაზეც უნდა ფოკუსირდეთ. ერთი, რა თქმა უნდა, ეს არის ევროკავშირის წევრობა და პირველ რიგში მოგილოცავთ იმას, რომ თქვენ ხართ გაქვთ კანდიდატის სტატუსი უკვე და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ეს ბოლო 20 წლის განმავლობაში საქართველოში და მეორე ეს არის შუა დერეფანი. დიდი ხნის განმავლობაში მიდიოდა საუბრები აი ამ ტრანსფორმაციული საკითხის შესახებ და რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი იმედის მომცემი ჩვენთვის. მე ვფიქრობ რომ ევროკავშირის პოტენციური წევრობა და ამის შემდეგ რუსეთის მიერ ინვაზია უკრაინისა აი ეს ის პროცესებია რამაც გარდაქმნა სიტუაცია და დიდი გავლენა იქონია თქვენს ქვეყანაზე. რა თქმა უნდა ძალიან დიდი სამუშაოები მიმდინარეობს ამ მიმართულებით უკვე და დიდი ინვესტიციები იდება ნებისმიერ კომპონენტში ეს არის ინფრასტრუქტურა თუნდაც რა თქმა უნდა ეს ხდება პორტებში, რკინიგზაზე, ნებისმიერი მიმართულებით. და ასევე საერთაშორისო ხელშეკრულებები, რომელიც ხელს უწყობს ქვეყნების განვითარებას, რამდენიმე წლის წინ ჩვენ ეს ხელშეკრულება დავდეთ აზერბაიჯანს, თურქეთს, ყაზახეთსა და საქართველოს შორის. ამ აქტივობების კოორდინირების მიმართულებით განსაკუთრებით ეხებოდა ტრანსპორტსა და ლოჯისტიკას და მას შემდეგ აი რაც ეს ინფრასტრუქტურას მოვაგვარებთ და კოორდინირებას გავუწევთ ამ ყოველივეს. ამის შემდეგ უკვე გვჭირდება შიდა კოორდინაცია.
განსაზღვროთ რა ხდება საზღვრებზე საბაჟო აქტივობების კოორდინაციაც უნდა მოხდეს. შეუძლია განახორციელოს ბიზნეს ასოციაციამ, ბიზნეს საზოგადოებებმა ამ მიმართულებით. რა შეიძლება მოგვიტანოს ამან თქვენ აღნიშნეთ ეს არსებობს ძალიან ბევრი კვლევა ამ მიმართულებით, ბევრი გამოწვევა რა თქმა უნდა შესაძლებლობებთან ერთად და ამას სჭირდება პრიორიტეტების განსაზღვრა თუ როგორ შეუძლია ბიზნესმა განსაზღვროს ეს პრიორიტეტები. შესანიშნავი კითხვა. მე ვფიქრობ, რომ მთავარი როლი ბიზნესის არის პრაქტიკული გაგება იმისა, თუ როგორ ხდება პოლიტიკის დანერგვა. მსოფლიო ბანკის ანგარიშიდან მთავარი რამ, რაც ხაზგასმული იყო, ეს არის ის, რომ 2021-2022 წლებში მკვეთრად გაიზარდა ტვირთბრუნვა, ხოლო 2022-2023 წლებში ყველა ეს გაუმჯობესებული მაჩვენებელი შებრუნდა თითქოს. და რეალური მიზეზი ამის ის არის, რომ არსებობს ბევრი ხარჯი. მიზეზი ამისა კი არის ინფრასტრუქტურის ნაკლებობა, რომელიც რაღაც მხრივ მთავრობაზე არის დამოკიდებული. რა თქმა უნდა, ადმინისტრაციის საკითხიც არის, რომელიც აკონტროლებს საზღვარზე მიმდინარე აქტივობებს. საჭიროა საუბარი, დისკუსიები მთავრობასთან იმისთვის, რომ პრაქტიკულად განვახორციელოთ ეს საკითხები. ჩვენ როგორც AmCham'მა, ჩვენ AmCham's მოგმართავენ ხოლმე სხვადასხვა მომხმარებელთა კომპანიები, მაგალითად, რომელიც კოკა-კოლას წვენებს, შოკოლადს და ასე შემდეგ, ასეთ პროდუქტებს ეხება ხოლმე. ეს პროდუქტები ძირითადად აქამდე შემოდიოდა რუსეთიდან. რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ ამ პროდუქტების შემოტანა დაიწყო ევროპიდან. მაგრამ პროდუქტების ეტიკეტირება ხდებოდა ისე, რომ არ შეესაბამებოდა საქართველოს რეგულაციებს. შესაბამისად, ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ შეგვეჩერებინა ეს კანონი ეტიკეტებთან დაკავშირებით იმისთვის, რომ საშუალება ქონოდა ევროპული პროდუქტების შემოტანის საქართველოში. რომ აღარ ყოფილიყო ძირითადი წყარო რუსეთი ასეთ შემთხვევაში პროდუქტების. რა თქმა უნდა, აქ მთავრობის ჩართულობაც არის საჭირო. დიახ, უფრო მეტად საუბრობთ უკვე ამის შესახებ. დიახ, ეს არის ერთი სფერო, რომელზეც ქონდა გავლენა. მეორე როდესაც საბაჟო პროცედურები რეალურად უკეთესად გამოიყურება ქაღალდზე, მაგრამ სამუშაო პროცესი არ არის იმდენად შეუფერხებელი და სჭირდება გარკვეული ცვლილებების შეტანა. და ჩვენ ინვესტორთა საბჭოსთან ერთად მუშაობთ ამ სხვადასხვა ელემენტებზე, ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით, შუადერებანთან დაკავშირებით, EBRD-ც ასევე ინვესტორთა ჯგუფთან ერთად მუშაობს მთავრობასთან თანამშრომლობით ძალიან ფართო სტრატეგიულ გეგმებზე, ახალ სატრანსპორტო ლოგისტიკურ სტრატეგიებზე და ასევე სისტემის შექმნაზე, რომელიც საშუალებას მოგცემს ტვირთების გზიდან მოცილების შესაბამისად ჩვენთვის ძალიან ხელსაყრელი იქნება, რომ ეს უფრო სარკინიგზო კორიდორი გახდეს შუადერეფანი, ვიდრე საგზაო კორიდორი. ამ სფეროებში იმუშავებთ ჩვენ და ასევე არის ისეთი საკითხები, რომელიც ბიზნესს ეხება და გვეხმარება გარკვეული დეტალების იდენტიფიცირებაში. რა ტიპის ბიზნესები უნდა იყვნენ ჩართული ამ სამუშაო ჯგუფში? თქვენ ეძებთ კონკრეტულად იმათ, ვისაც ეხება შუა კორიდორი, თუ ექსპერტული ცოდნა გაინტერესებთ, ის ფართო ექსპერტული ცოდნა
Sure. Well, I mean, thanks for giving me the opportunity to say nice things about my organization. I mean, business associations like AmCham, which is the largest international business association in Georgia, I mean, really bring together a very significant portion of the Georgian economy as a whole. And we operate specifically to try and bring together a range of different views and a range of different elements of expertise. And it might not just be one thing. I mean, you often need lawyers and accountants and transport logistics experts, but then also maybe production experts in particular areas. So we would aim to bring the expertise where necessary to deal with the particular questions, and we will engage with our members to do that. And so the current format of the Investor Council, which is mostly working through these big business associations, is a good way of bringing expertise from incredibly wide range of sectors. ძალიან Now, კარგი of course, საშუალება სწორედ აი ამ ექსპერტული ცოდნის გაზიარების. სატრანსპორტო თვალსაზრისით ჩვენ დიდი ნაწილი ვართ ამ კუთხით, თუმცა არის კიდევ სხვა ბიზნესები, რომლებიც დიდად ეხება გარკვეული პროდუქტების საქონლის შემოტანას თუნდაც საქართველოში, თუნდაც სამშენებლო კომპანიები, ანუ სხვადასხვა სახის კომპანიები, ყველას განსხვავებული ექსპერტული ცოდნა აქვს. და ჩემი ბოლო კითხვა ამასთან დაკავშირებით, ეს გუნდი იქნება თუ არა მობილური, უფრო მოქნილი და ორიენტირებული შუა კორიდორის საკითხებზე. ინვესტორთა საბჭო, როგორც ვთქვით, ბევრ საკითხს განიხილავს ხოლმე. თქვენ როგორ ფიქრობთ, იქნება თუ არა საკმაოდ გამჭვირვალე ეს გუნდი, გააკეთებს თუ არა გარკვეულ კომენტარებს სამუშაო პროცესთან დაკავშირებით, სინათლეზე გამოიტანს თუ არა მათ სამუშაო პროცესს. ჩვენც დაინტერესებული ვართ, რა თქმა უნდა, და არ გვინდა გამოვჩეთ ამ სიახლეებს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამ არის გასათვალისწინებელი კომუნიკაციის თვალსაზრისით განსაკუთრებით თქვენაირი კომპანიების შემთხვევაში. აი ტექნიკური დეტალები, რა თქმა უნდა, ყოველთვის არ არის საინტერესო. აი ზოგჯერ გვეკითხებიან ხოლმე მაგალითად საბაჟო პროცედურებზე, ძალიან ისეთ დეტალებზე. და დიდად არ გირჩევდით ამ ყველაფერს მიყვეთ. თუმცა ეს პლატფორმა, ისევე როგორც სხვა ყველა პლატფორმა, ეს იქნება ის ადგილი, სადაც იქნება განიხილება დეტალურად საკითხები და რა თქმა უნდა, ეს საჯაროდაც გამოიტანება შემდეგ. მაგრამ პირველ რიგში ამის დამუშავება მოხდება შიგნით და შემდგომ აი მაგალითად ინვესტორთა ჯგუფთან შეხვედრები შეიძლება გასაჯაროვდეს და აი ასეთი დიალოგის სახით გვექნება შესაძლებლობა იმის, რომ გარკვეულ დეტალებს შევეხოთ. ორი მართველი რამ ეკონომიკის ზრდის თვალსაზრისით უნდა განვითარდეს შუა კორიდორის საშუალებით და ასევე ევროკავშირთან, აი ევროკავშირში გაწევრიანების კუთხით. ეს არის საერთო სურათი. აი რა იქნება შემდეგი ნაბიჯები. რას ველოდებით აწი? ეს So we've already had the first exchange with the Investor Council Secretariat. I saw you had Georgi Chivishvili in one of your earlier packages. So we're in the process of discussing with them exactly how this is going to be proposed. I anticipate it will be put together and start working fairly soon. There are lots of issues, and probably the first priority would be to საკითხი არის განსახილველი, მაგალითად გამჭვირვალობა იმისთვის, რომ გავიგოთ რა მიმართულებით უნდა ვიმუშავოთ ძირითადად და ალბათ ამას დასჭირდება რამდენიმე თვე დაახლოებით და შემდგომ ინვესტორთა ჯგუფთან ერთად განვიხილავთ კიდევ გარკვეულ საკითხებს და საჯაროდ გამოვიდეთ გამყოლებას. დიდი მადლობა ამ დეტალებისთვის. მოყვებით და იმედი მაქვს, რომ კიდევ ერთხელ გიხილავთ. Hopefully after more great wins. June's going to be very exciting. მეტი გამარჯვების შემდეგ შეგხვდებით.
Indeed, absolutely. If we can, ეს იქნება საშუალება კიდევ რომ ევროპას დავუკავშირდეთ. ამ წელს შესანიშნავი ევროპული შეჯიბრებაც იქნება კიდევ. პასუხობდა ანალიტიკას შეკითხვებს. დიდი მადლობა მას და დიდი მადლობა ენჯი ჯორჯიას, რომელმაც სინქრონულად თარგმნა ჩვენი საუბარი. ამ საუბრის ვიდეო ვერსიას მალე ნახავთ ჩვენს ვებგვერდზეც BMG.